მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ საჯარო გაშლა თემაზე, რა ან ვინ უშლის ხელს თქვენს ბედნიერებას. ამ გაშლაში ჩვენ გვექნება სამი ვარიანტი. ვიმუშავებთ ძალიან საინტერესო და ძალიან ძლიერ დასტაზე, რომელიც სამი ბლოკისგან შედგება. ძალიან მიყვარს ამ დასტით მუშაობა. ხომ, აქ არის სტანდარტული ბლოკი, აქ არის ლენორმანის ბლოკი, აქ არის მაგიური ბლოკი, ხომ? გვექნება სამი ვარიანტი. შესაბამისად აირჩევთ მხოლოდ ერთ ვარიანტს ამ გაშლაში და ვნახავთ რა ან ვინ უშლის ხელს თქვენს ბედნიერებას, ხო? ნახოთ რა შეიძლება იყოს მიზეზი, ხელი შემშლელი მიზეზი თქვენი ბედნიერების. ცოტა რთულად ასარჩევია, ასარჩევია, როდესაც სამივე ბლოკი ერთად არის. და ნახოთ, ხო? სიგნიფიკაციისთვის მე დავდებ 6-6 კარტს. 2 3 4 5 და 6. პირველი ვარიანტი. მესამე ვარიანტი. 1 2 3 4 5 6. მესამე ვარიანტი. მაშ ასე. გვაქვს 1 2 3 სამი ვარიანტი და ამ სამი ვარიანტიდან აირჩიოთ თქვენ ერთ-ერთი. აი ესე გამოვწევ, რომ თანაბრად იყოს. მე მოგცემთ რამდენიმე წამს დროს, რომ აარჩიოთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი და დავიწყოთ. კარგით, მაშ ასე. პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. აქ ნახეთ როგორი სიტუაცია არის სიგნიფიკაციისთვის, რომ ავიღოთ, ხომ? აქ ადამიანი თითქოს ცდილობს თავიდან დაიწყოს ცხოვრება, ხომ? ანუ თქვენ, ხომ? ვინაც თავიდან დაიწყოთ ცხოვრება, გინდათ მთლიანად შეცვალოთ, ყველაფერი ფერფლის განაღსდგეთ თავიდან და ახლებურად შეხედოთ ყველაფერს, ხომ? ანუ აქ როგორც ჩანს ადამიანებს უნდათ, რომ ახალი ცხოვრება დაიწყონ, ხომ? პირველ ვარიანტში. იმიტომ რომ წარსულში აქ ძალიან დიდი იმედგაცრუება იყო, იყო ძალიან დიდი ტკივილი, იყო ძალიან, თვით როგორ თქოს, იარები ეხლაც არ მოგიშუშებიათ, მაგრამ როგორც ჩანს აქ ძალიან ძლიერ ადამიანებთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ თქვენ ცდილობთ რომ აღდგეთ ხომ ფერფლიდან და დაიწყოთ ყველაფერი თავიდან. თან აქ არის ძალიან ძლიერი დაცვა, ანუ თქვენი საგვარეულოს დაცვა არის საკმაოდ ძლიერი. აქ მოხდება ბუმერანგის პრინციპით სამაგიეროს დაბრუნება იმ ადამიანებისთვის, ვინც თქვენ გული გატკინათ და აქ რა უნდა აღნიშნოთ. ნახეთ, ფაქტიურად თქვენი ურთიერთობა დაასამარა, აქ არ გამოურიცხავ, ვინაიდან მაგიური ბლოკიც გვაქვს ჩართული, ხომ? აქ ჩანს, რომ ვიღაცა ფაქტიურად მაგიური ზემოქმედებით დაასამარა თქვენი ურთიერთობა. ანუ აქ შეიძლება იყოს თვალი, აქ შეიძლება იყოს წევლა, ბევრი რაღაცა, ხომ? ანუ ეს იმდენად მოულოდნელად მოხდა თქვენს ცხოვრებაში, ხომ? იმდენად მძიმედ მოხდა თქვენს ცხოვრებაში, რომ სერიოზული იარები დაგიტოვათ და შეიძლება გავლენას თქვენს ცხოვრებაზე ეხლაც ახდეს ეს ყველაფერი, ხომ? და ეს მოხდა არა კეთილსინდისიერი ჩარევით, ეს მოხდა ალბათ დიდი ალბათობით მაგიური ძალების დახმარებით, ხომ? ყოველი შემთხვევისთვის აქ ადამიანი მოიქცა თქვენთან ძალიან ცუდად, ხომ? ძალიან ძალიან ცუდად. და ძალიან საინტერესოა, რომ აი თითქოს ახლა ეს ყველაფერი მათ დაუბრუნდებათ, ხომ? მოდი ნახოთ ახლა ზუსტად
რა არის, ცოტა უფრო ჩაშალოთ. Რა არის? Ხელის შემშლელი ფაქტორი რეალურად. Ну, ხელი შემშლელი ფაქტორი არის ის, რომ მოხდა დაშორება მამაკაცთან, მოხდა მასთან ურთიერთობის დანგრევა და ისევ და ისევ აქ ამოდის მაგიური ბლოკიდან ძალიან ძევრი კარტი ხომ და ფაქტია ჩანს, რომ თქვენ შორის ჩადგა ქალბატონი, რომელმაც ყველანაირად ყველანაირი ხერხებით შეეცადა, რომ თქვენი ურთიერთობისთვის წერტილი დაესვა. Და ბუნებრივია აქ არის გამოყენებული აუ ყველასთვის არა მე კიდევ ერთხელ ვიმერო რომ ეს არის საჯარო გაშლა, მაგრამ აქ არის გამოყენებული არა აქ შეიძლება იყოს ძალიან ძლიერი ზემოქმედება ადამიანზე ხომ ფსიქოლოგიური თქვათ რაღაცა შანტაჟი და ასე შემდეგ და ასევე შეიძლება იყოს გამოყენებული მაგია და რეალურად თითქოს თქვენ ხელფეხი შეგიკრათ ამ ყველაფერმა თითქოს თქვენზეც აისახა საქმეები ცუდად წავიდა რაღაცები ცუდად განვითარდა ხომ ის რაც გეგონათ რომ შეიძლებოდა გამოსწორებულიყო დალაგებულიყო ხომ ეს ყველაფერი სამწუხაროდ ნუ ვერ დალაგდა ვერ და გაკეთდა ხომ ისე როგორც უნდა მოხდეს იმიტომ რომ აი აშკარად თქვენზეც ავლენს ეს ყველაფერი ზემოქმედებას ხომ ახდენს ყველაფერი ზემოქმედებას თქვენზეც ხომ და თითქოს აი გადმოვიდა თქვენზეც რაღაცნაირად აქ ბევრი მითქმა-მოთქმები იყო, ბევრი საუბრები იყო, ბევრი ჭორები იყო, ხომ? ენა აქ ენას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, აქ ენამ ძალიან ცუდად იმუშავა, ძალიან დააზიანა თქვენი ურთიერთობა, დააზიანა თქვენი თავი. შეიძლება ეს მიმანიშნებელი იყოს, თქვათ, იმ რიტუალზე, რაზეც იყო, თქვათ, რა ის გაკეთებაც მოხდა ხომ? მაგრამ ну фактია რომ თქვენ ცდილობთ მაინც რომ აი თავიდან ფეხზე დადგეთ გამოცოცხდეთ და ამის რეალური პერსპექტივა ნამდვილად გაქვთ არის ანუ შანსი რომ გამოხვიდეთ და ყველაფერი გააკეთოთ იმისთვის რომ აი ამ ძიმე ჭაობიდან გამოძრეთ ხომ ამოხვიდეთ ამ ჭაობიდან და დაალაგოთ თქვენი ცხოვრება ისევ ახლიდან რა რჩევას გაძლევთ იცით რა არის იბრძოლეთ ბედნიერებისთვის, იმიტომ რომ ეს ბედნიერება თქვენთან აუცილებლად მოვა, გასაღები თქვენთვის არის ძალიან ახლოს, ხომ? რეალურად აი დასაწყისიც და რჩევაც გეუნებათ, რომ იბრძოლეთ, იმიტომ რომ თქვენ ამის საშუალებას სამყარო მოგცემთ, თან აქ ბუმერანგით უბრუნდება ადამიანებს ის, რაც მათ დააშავეს და თქვენ გეძლებათ იმის საშუალება, რომ ყველაფერი დაალაგოთ და ახლიდან დაიწყოთ. თან აქ აი ძალიან ნათელი, კარგი ცხოვრება დაიწყება თქვენს ცხოვრებაში. ყველაფერი ძალიან კარგად შეიცვლება და აქ ძალიან კარგი პერსპექტივები იქნება. აი თითქოს იწმინდებით, ხომ? ალბათ კარგი იქნება, თუნდაც რაღაცა კონვისაც არ გაუკეთებით, თქო რაღაცა გაწმინდა გააკეთოთ. აქ ისე ვიმეორებ, რომ ზოგშება არ საჭიროს, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი, კარგი საგვარეულო დახმარება და დაცვა აქვს და ნუ ყოველ შემთხვევაში პირველ ვარიანტებს მიუხედავად აი ესეთი ძალიან ძლიერი წინააღმდეგობებისა, ასეთი ძლიერი ჩარევებისა, ხომ თქვენს წინააღმდეგ თქვენ მაინც შეძლებთ რომ აღდგეთ როგორც სფინქსი და როგორც ფენიქსი უბრალოდ და თქვენი ცხოვრება წარმართოთ ისე რომ იყოთ ბედნიერი. კარგით, ნახოთ ახლა ჩვენ მეორე ვარიანტი. სიგნიფიკაციის არკანებს მე აქ დავტოვებ. და ნახოთ რა ხდება მეორე ვარიანტებიდან. გადავდოთ უბრალოდ. მეორე ვარიანტი. რა ხდება თქვენთან? მეორე ვარიანტი. აქ შეიძლება იყოს ჯანმრთელობის პრობლემებიც და აქ
რეალურად ჩანს, რომ ადამიანს სჭირდება დახმარება, ხომ? ეს შეიძლება მეგობრის დახმარება იყოს, ეს შეიძლება ოჯახის წევრის დახმარება იყოს, ხომ? ანუ ადამიანს სჭირდება დახმარება, რომ განიკურნოს აი იმ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობაც მას აქვს, ეს ჯანმრთელობის მდგომარეობა შეეხება, მისულიერ მდგომარეობა შეეხება, თუ თქვა პირად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხომ? და ნახეთ, აქ არის რაღაცა, იცით, აი ეგოისტური დამოკიდებულება, დებულება, ხომ? ეგოისტური დამოკიდებულება მამაკაცის მიმართ, რომელიც შესაძლოა თქვენ გიქმნიდეთ რაღაცა პრობლემას. ვისაც ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით თქვათ, გაქვთ ხომ, რეზონირდება, აქ შეიძლება თქვათ ქალური პრობლემები იყოს, აქ შეიძლება შულოსნობასთან, შვილის გაჩენასთან დაკავშირებით იყოს პრობლემები და აქაც აი ნახეთ აქაც აქ არის საჭირო, რომ ვთქვათ, არ დაყაროთ ფარხმალი, ისევ და ისევ ცადოთ, თუნდაც მიეკითხოთ ექიმს, ან ვთქვათ, არ ვიცი, სხვა საშუალებებს, იმიტომ რომ აქაც იგივე ნახეთ, აი ეს გვარის გაგრძელებაზე, ხომ? აი ეს რაღაცა ეგოისტური მომენტი არის, რატო ამოდის ესე, არ ვიცი, ეს შეიძლება თქვენს პირადთან იყოს ძალიან დაკავშირებული, ხომ? ძალიან მნიშვნელოვანი იყოს თქვენთვის, რომ აი ბავშვის მომენტი ამოდის, შეიძლება თუნდაც მამაკაცი არის, ხომ? შვილიანი, ხომ? თუ ასეთი შემთხვევა არის და თქვენ თქვათ, შვილიან მამაკაცთან გაქვთ ურთიერთობა, არამც არ ჩათვალოთ, რომ ეს არის ხელისშემშლელი ფაქტორი იმისთვის, რომ თქვენ იყოთ ბედნიერი, ხომ? ამაში ნუჩაერევით, იმიტომ რომ მერე თქვენ ძალიან წარეთ დაიშჯებით, ხომ? იმიტომ რომ მათ უნდა კონდეთ ხა ბუნებრივია ურთიერთობა და თუ ესენი ერთი სისხლი და ხორცი არიან, უნდა იყვნენ ერთად, ხომ? ამაში, ამაში ნუჩაერევით. მაგრამ თუ აქ არის შვილოსნობასთან დაკავშირებული პრობლემები, თუ აქ თქვენ გაქვთ პრობლემა იმისი, რომ თქვათ ბავშვი სკაჩენის პრობლემა ამოდის, აი რატომღაც ძალიან ქალურმებთან არის დაკავშირებული, ხომ? ან ახალი შეუღლებელი წყული ხართ და თქვათ ბავშვი არ ყავთ ჯერ და ნერვიულობ და რაღაც, ჯერ ესეთი ადრე პერიოდზე ნუ ინერვიულობ და ნუ ფიქრებთ ამაზე, არ არის აუცილებელი რომ გათხოვებიდან ერთ თვეში შვილი ყავდეთ და მეორე ის, რომ აქ რაღაც მამაკაცის ეგოიზმიც არის, იცით, თითქოს აი ხელს გიშლით, აი შეიძლება ეს მომენტიც იყოს, რომ წყვილში თქვენს პარტნიორთან აი ეს ენერგეტიკა იმცე ცუდად ეჯაჭვება ერთმანეთს თქვენი და მისი ენერგეტიკა იმდენად ცუდად ეჯახება უფრო სწორედ ერთმანეთს, რომ აი ეს თქვენ რაღაცნაირად გაზიანებთ, ხომ? თითქოს აი ეგოისტური დამოკიდებულება აქ ამ ადამიანს თქვენთან, თქვენს თქვენს მიმართ, ხომ? თვითონ არის ეგოისტი, თქვენს მიმართაც ეგოისტური დამოკიდებულება აქვს და მეორე უკვე აი ეს ყველაფერი აი ესე ცუდად ირევა, ხომ? სამსახურთან დაკავშირებითაც აქ არის, ნახეთ როგორი მომენტი. შეიძლება არ უნდა რომ ვიღაცას თქვა თქვენ იმუშაოთ, ხომ? ან ეძებთ ძალიან სამსახურს და გინდათ რომ იმუშაოთ. აქ ნახეთ უფრო ესეთი ყოფითი თემები არის, ხომ? უფრო ყოფითი თემები არის. ნახეთ, თითქოს იცით ვერ ხედავთ აი იმ შესაძლებლობებს, რა შესაძლებლობებით თქვენ გეძლევათ. აქ უფრო ფართოდ უნდა გაახილოთ თვალი, უფრო ფართოდ უნდა შეხედოთ იმ შესაძლებლობებს, რაც შეიძლება თქვენს წინაშე იყოს, იმიტომ რომ აქ მეორე ვარიანტებში ძალიან ბევრი ეძებს სამსახურს, ძალიან ბევრს უნდა, ხომ? ანუ აქ რაღაც აი ფინანსური პრობლემებიც მოდის. რატო არის ესეთი ფინანსური? იცით რა არის, აი ფინანსური პრობლემებთან დაკავშირებით აქ კარგი იქნება თუნდაც ანუ ყველა შესაძლებლობის გამოყენება. ერთი რომ თქვათ გაიკეთოთ თქვათ ფინანსური არხის წმენდა, ატაროთ რაღაც ამულეტი მაგალითად, ხომ, რაც მოიცავს, მოიზიდავს თქვენს ფინანსებს და რაც დაიცავს თქვენს მატერიალურ მდგომარეობას, ხომ, თქვათ თვალისგან, შვილისგან და ასე შემდეგ, ხომ? და მეორე არის ის, რომ ანუ გამოიყენოთ ყველა ხერხი, ხომ, ცადოთ ფარხმალი არ დაყაროთ და მაქსიმალურად ეცადოთ, რომ რაღაც ახალი გზა მოძებნოთ, ხომ, იპოვოთ გზა.
perspective bi aris, magram ai ratom gatsu erkheda, tai meore variante bshe, albat me mind nakhavdi situaze, kho mogond bunebrivia pirat gashlashi, nakhavdi shulosnobastan dakavshirebit problemas, nakhavdi finansur problemebs, kho ratom itarsebit, ese ai meore variante bi zalyan mitarseb, ragats ai datarsu shemosavaltan, matebastan, tuntats ojakhis tsevris matebastan, shultan dakavshirebit, an finansur matebastan, qoloperi rats matebastan aris dakavshirebuli, ak aris problema, ak მე ვთქვათ პირად გაშლაში რა თქმა უნდა და არასაჯარო გაშლაში ალბათ უფრო დეტალურად ნახავდი რა შეიძლება იყოს ესეთი მიზეზი ხო იმიტომ რომ აი არის აქ შეიძლება რაღაცა ოჯახური ანუ საგვარეულო მომენტი იყოს ხომ გაითვალა ერთი და მოყვა და მოყვა შეიძლება რაღაცა რაღაც ისეთი სხვა ნეგატივი იყოს ხომ აი უბრალოდ რაღაცა არ გიმართლება გიღბალი არ არის ხომ აი მე ti gadis vidre shemodis tan kham brunavs tom situazan bruno aris magram ai ragatsmene dabinzurebulia titkos is qolaperi rat sheidzleba ipos matebastan dakavshirebit kho ak sirtuleebi aris finansebtan dakavshirebitats da rogoz tko ukve matebastan dakavshirebitats sva situashia isev da isev ისევ და ისევ ფინანსური მეგობარი, მეგობარი, ახლობელი ადამიანი ჩემო კარგებო. უი, უი, უი. კარგით, ეს არის ძალიან შინაური ადამიანი, ძალიან ახლობელი ადამიანი, რომელსაც თქვენ ძალიან ითვალებით, ხომ? არის ადამიანი, რომელთან შესაძლოა ყველაფერს ლაპარაკობთ, არის ადამიანი, რომელთან შესაძლოა ძალიან გულღია ხართ, მას შეიძლება საერთოდ არც უნდა რომ თქვენ გავნოთ არც უნდა რომ გული გატკინოთ თუნდაც უფრო სწორედ თქვათ გაქთვალოთ არ შურს თქვენი მაგრამ აი მას ძალიან ისეთი ცივი თვალი აქვს და აფუჭებს აბსოლუტურად ყველაფერს ხომ და აქ კიდევ არის აქ შეიძლება კიდევ იყოს გაყოფის თემა ხომ აი მაგალითად ბიზნესის გაყოფის თემა ოქონების გაყოფის თემა ხომ რაც აი ვერ გადაწყდა და ვერ დალაგდა ერთხელ და სამუდამოდ ხომ აი აქ ფინანსური არხი და ყველაფერი რაც მატებასთან არის დაკავშირებული, ყველაფერიაც შევსებასთან არის დაკავშირებული, ხო, ბავშვიდან დაწყებული ფინანსური მდგომარეობით დამთავრებული, აუცილებლად სანახავია რა თქვენთან არის ადამიანი, შინაური ადამიანი, რომელიც გებრჯით კიდევაც. შვილობა ისე. მეორე ვარიანტებს რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ყოველას არ ეხება, მაგრამ თქვენგან, ვისაც მეტი უფრო ესეთი ძლიერი ენერგეტიკა აქვს, ან თვლის სამყარო, რომ თქვათ, მასზე უნდა ვისაუბროთ უფრო მეტად ხომ ამ გაშლაში და ყველაზე მეტად მასთან უნდა რეზონირდეს, აქ ვურჩევ, რომ აუცილებლად გააკეთოს დიაგნოსტიკა შულოსნობასთან დაკავშირებით, შემოსავალთან დაკავშირებით, ყველაფერი რაც მატებაზე არის, ყველაფერი რაც მას შემოსავალს მოუტანს და გაზრდას მოუტანს, იმიტომ რომ აქ არის დაბინძურება, აქ არის ხელისშემშლელი ფაქტორები და აქ არის ხელისშემშლელი ფაქტორები შინაური ადამიანებისგან და არა უცხოებისგან. კარგით, ეს არის მეორე ვარიანტი. და ახლა ნახოთ ჩვენ მესამე ვარიანტი. სიგნიფიკაციისთვის რაც ქონდა გადავდოთ. და მესამე ვარიანტი ჩემო კარგებო. რა გიშლით ხელს ბედნიერებაში? ალბათ პირველ რიგში ახლა აქ რაც წამომივიდა და თავში ეს არის ქალი. ქალი რომელიც დაკვებად კვალ და კვალ ქალი რომელიც დაკვებად რაღაც აჩრდილივით და აქ კარტი გაფთხილებთ და რომ გაფთხილებთ რომ იყავით ძალიან ფთხილად აქ მესამე ვარიანტებში ბევრს იქნება სასიყვარულო სამკუთხედში ურთიერთობა ბევრს ექნება ესეთი ზოგის მეუღლის ეყოლება საყვარელი აქ კარტი გაფთხილებთ რომ რაღაც არის ოჯახთან დაკავშირებული, პირად ურთიერთობებთან დაკავშირებული და აქ არის ქალი რომელიც ერევა
ვინც მეუღლეები ხართ, საყვარელი ერევა, ვინც საყვარელი ხართ, მეუღლე ერევა და აქ უნდა იყოს ძალიან ხილვად. იმიტომ რომ აქ თქვენი ცხოვრებისეული წონასწორობა, თქვენი ცხოვრებისეული ბალანსი შეიძლება ძალიან უხეშად დაირღვეს. ნახოთ. Ცოტა უფრო დეტალურად. ბუნებრივია, მე მითუმეტეს ასეთი ტიპის გაშლაზე ძალიან დეტალებში ვერ ჩავდივარ და ამსაუბრობ მოკლედ, იმიტომ რომ იმიტომ თემა არის ცოტა სახიფათო და მძიმე, ხო? კარგით, ნახოთ, რა ხდება. ახლა თქვენს ცხოვრებაში არის გაჩერებული პერიოდი. გაჩერებული პერიოდი არის კი, აქ არის პირად ურთიერთობებში პრობლემა და ეს თქვენ არ გაძლევთ იმის საშუალებას, რომ იყოთ ბედნიერი. აქ არის არჩევანი, აქ არის უმოქმედობა, არიცით რა გზით წახვიდეთ, აქ შეიძლება თქვენმა პარტნიორმაც ვერ მიიღო გადაწყვეტილება, არიცით როგორ მოიქცეს თქვენთან იყოს თუ სხვაგან წავიდეს, იმიტომ რომ აი თქვენ ეს გტანჯავთ, აქ ბალანსი დარღვეული არის თქვენთან. ნახეთ. გზაჯვარედინი, არჩევანი, მოქმედობა, ნუ აქ პირად ცხოვრებაში არის განშორებასთან დაკავშირებით პრობლემები. აქ გაშორებულები ვართ ძალიან ბევრი და აქ არის სიშორე. აქ არის სიშორე პარტნიორებს შორის და ეს არ გაძლევთ თქვენ იმის საშუალებას, რომ იყოთ ბედნიერი. აქ არის ან თქვენთან, ან თქვენ პარტნიორთან ვიღაცა სხვა კიდევ დამატებით. ზომი გვანიშნებს მაგიაზე. არის მაგია. არა, აქ უფრო სიტყვებია, აქ უფრო თამაშია, აქ კიდევ არის ის, რომ ზოგიერთების პარტნიორზე ვიტყოდი, რომ ალბათ აცები აზარტულ თამაშებზე არიან გადართულები, აქვთ მავნეჩვევები, აქ არის ძალიან ბევრი ენა, რამაც თქვენზე იმოქმედა სერიოზულად და მოექეცით თქვენ ამ ენების გავლენის ქვეშ და რამაც საბოლოო ჯამში დაანგრია თქვენი ურთიერთობა. აქ ძალიან ბევრის შემთხვევაში გათამაშდება, რომ არის მავნეჩვევები, არის აზარტული თამაშები და ამან საბოლოოდ მიიყვანა თქვენი ურთიერთობა დაანგრევამდე, ხომ ფიქრობთ, რად გახართ ამისაც დაშორებულები არ ხართ, რა გააკეთოთ, ხომ როგორ მოიქცეთ, იფიქროთ ამ ურთიერთობის შენარჩუნებაზე და აღდგენაზე, იბრძოლოთ ამისთვის თუ არა, იმიტომ რომ აქ თქვენ ეს ესეთ ტკივილს განიჭებთ და თან გაჩერებთ, განვითარების საშუალებას არ გაძლევთ და აი ძალიან გულგატეხილი ხართ, ძალიან გულაცრუებული ხართ, ხომ? იმიტომ რომ აი სურვილი თქვენი რაც იყო, რომ აი ეს კარგი მშვიდობიანი ოჯახური ურთიერთობა ყოფილიყო, არ გამოდის, ხომ? იგივე ისინი ვინც საყვარლები ხართ, ხომ, ამ ურთიერთობაში, მათთვის ცხელი შემშრელი ფაქტორი არის ოჯახი, ამ დროს გრძნობები არის და თან არც მან თქვენმა პარტნიორმა, აი თუ თქვენ საყვარელი ხართ, ხომ, და არც თქვენ ბოლომდე ზუსტად არიცით როგორ უნდა მოიქცეთ და როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა და ბუნებრივია ეს თქვენ კომფორტს არ განიჭებთ. თუმცა ახლა აქ მე ვიტყოდი აი მათთვის, ვინც ხართ საყვარლები, ხომ, აქ ამ ადამიანისთვის კი ხართ კიდევაც შეიძლება ძლიერი ძვირფასი, შეიძლება ლოცულობს თქვენზე ეს ადამიანი, ხო, აქ სამკუთხედია ურთიერთობაში, ამ მესამე ვარიანტებში არის სამკუთხედი და სხვა პირები გიშლიან თქვენ ხელს, არ გაძლევთ ბედნიერებას, ეს არ გასვენებთ. და რა საინტერესოა, რომ აი პარტნიორი შუაზე არის გახლეჩილი, თქვენს შუაზე ხართ გახლეჩილი, ძალიან რთულია, როდესაც არიცით როგორ მოიქცეთ. აქ პრობლემა არის იმაში, რომ უბრალოდ არიცით როგორ მოიქცეთ.
აქ ხელი შემშლელი ფაქტორი თქვენი ბედნიერებისთვის არის მესამე ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს გინდა მეუღლე იყავით და გინდა საყვარელი. თან იცით რა არის, აქ ფინანსური დამოკიდებულებაც არის და ფინანსური ვალდებულებებიც არის თქვენს მოწინააღმდეგე ქალთან დაკავშირებით. ნახე, ეს შეიძლება იყოს ერთი მომენტი ის, რომ მას მეტი ფული აქვს და ამიტომ მიდის ეს მამაკაცი იქით, ხომ თქვენს და შემოსავალს მიიღებს იქიდან, ხომ? აქ შეიძლება თქვა იყოს რაღაც მაგიაც, აქ შეიძლება იყოს მაგიაც, რა თქმა უნდა, აქ შეიძლება იყოს ფინანსური, აქ დაინტერესება არის, ნახეთ. ანუ თუ თქვენ ხართ საყვარელი, რაღაც სერიოზული დაინტერესებით იჭერს მისი მეუღლე მას, ხომ, რაღაც ვალდებულებებით, რაღაც ფინანსებით ან მაგით, სერიოზული ზემოქმედებებით და პირიქით, თქვა თუ თქვენ ხართ მეუღლე, მაშინ საყვარელი აკეთებს ესეთ რაღაცას, ხომ? ვთქვათ, იმიტომ რომ მისთვის ურთიერთობა უფრო საინტერესოა. აქ იმდენად საყვარელთან ფინანსური არა, აქ უფრო ციტაი უფრო საინტერესო არის მისთვის ურთიერთობა, თუნდაც ინტიმური ურთიერთობა, ხო? თუნდაც ინტიმური ურთიერთობა თქვი და ამოვით. ამიტომ მესამე ვარიანტებისთვის ჩემოკარგება, თქვენთვის ხელი შემშლელი ფაქტორი არის მესამე პიროვნება. ანუ თქვენ ვერ ეძებთ მესამე ვარიანტში მესამე პიროვნება, რა პრობლემაც არ უნდა იყოს, ვიღაცა არის ხელი შემშლელი. ანუ თუნდაც მაგალითად მესამე ვარიანტებს კარიერაზე ჰქონდათ ჩაფიქრებული, ხომ? თუნდაც ხელშემშლელი ფაქტორი არის მესამე ადამიანი, რომელიც თქვენ ხელს გიშლით. ეს თქვენგან დამოუკიდებელი ფაქტორი არის. ეს არის, ანუ თქვენ კი არა შავებთ რაღაცას, ან არასწორად ხედავთ, ან არასწორად აკეთებთ, არამედ არის მესამე ადამიანი, ვინც თქვენ ძალიან სერიოზულად ხელს გიშლით. კარგით, ჩემოკარგებო, აი ესეთი გაშლა გამოვიდა, ძალიან სიღრმეებში ამ გაშლაში ბუნებრივია, მე არ ჩავიდოდი, იმიტომ რომ არის ცოტა ესეთი მძიმე გაშლა და არ არის სასურველი, რომ საჯარო გაშლებში ესეთ დეტალებში ჩავიდეთ. ვისაც სურს, რომ გააკეთოს პირადი გაშლა, ტოპ კომენტარში არის მითითებული ჩემ Facebook მისამართი და შეგიძლიათ მომმართოთ პირადი გაშლისთვის. მე კეთილდღეობას გისურვებთ და წარმატებებს.